მოგესალმებით, ჩემო ძვირფასო მეგობრებო და არქისტუმრებო. ეს არის რა თქმა უნდა ორქიდეომანია YouTube-ზე, არქი სადაც ვსაუბრობთ ორქიდეებზე, სხვადასხვა მცენარეებზე, მათ მოვლაზე, მექანიზმებზე, საშუალებებზე და რა თქმა უნდა ორქიდეებზე. და მინდა დღევანდელი ვიდეო იყოს ძალიან საინტერესო, ინფორმატიული და რაც მთავარია დამაინტრიგებელი და ამ ვიდეოთი ვაანონსებ ვიდეოთა მთელი სერიის დასაწყის, სადაც საუბარი მექნება საქართველოში მობინადრე ორქიდეებზე. დიახ, ჩემო მეგობრებო, თუ ჩვენ არ ვიცით. საქართველოში არსებობს რამოდენიმე ძალიან საინტერესო ორქიდეა, ზოგიერთი მათგანი ენდემური სახეობაც კი, და ამ ვიდეოთა სერიაში მინდა დავიწყო საუბარი მათზე. ვიდეოები შეივსება დინჯად, რადგან ინფორმაცია არის საკმაოდ მწირი, ამას სჭირდება ჩემი მხრიდან შესწავლა, რიგ შემთხვევაში გადამოწმება და დაზუსტება, ამიტომ თუ თქვენ გაინტერესებთ ასეთი ორქიდეები, გამოიწერეთ ჩემი არხი, ქვედა მარჯვენა კუთხეში დააკვირდით რა ფერია სიტყვა subscribe, თუ წითელია, ნებისმიერი ვიდეოს ქვეშ მხოლოდ ერთხელ დააჭირეთ და ეს არის საკმარისი. ვიწყებთ საქართველოს ორქიდეები და ორქიდეა ბლედილა. ამ ორქიდეის შესახებ შევიტყვე ინტერნეტიდან, როგორც მიწის ორქიდეა, შემდეგ შემხვდა დასახელება ეზოს ორქიდეა, მივეშურე. შესაძლებელი გახდა არც თუ ისე რთულად ამ ორქიდეის მოპოვება, მათ შორის მიწილადეს კიდევაც, მაგრამ სანამ არ გაყვავდა, ვერ მოახერხე ინფორმაციის გადამოწმება. ეხლა უკვე ყვავილშია, ხედავთ, როგორი ყვავილი აქვს მას და აქედან გამომდინარე ვადასტურებ ჩემო მეგობრებო, რომ დიახ, ეს არის ორქიდეა ბლედილა. ორქიდეა ბლედილა სტრიატა, მისი აღწერილობიდან გამომდინარე. ამ ორქიდეის სამშობლოდ ნამდვილად არ ითვლება საქართველო. საუბარია წინა აზიაზე, იაპონიასა და ჩინეთზე, მაგრამ როგორც გითხარით, თურმე ხარობს დასავლეთ საქართველოს ტყეებშიც. არის მთელი 10 სახეობა და 10-ვე სახეობა შეტანილია სპეციალურ ნუსხაში, სადაც დამატებითი გარანტიებია იმის თაობაზე, რომ ამ ორქიდეების გაყიდვაში გაშვება არ შეუქმნის მათ ბუნებრივ სახეობებს, ველურ სახეობას საფრთხეს. ამიტომ მეც ვიფრთხილე, მართ არის რომ გითხრათ, მაგრამ მერე მაინც გადავწყვიტე, რომ ჩამეწერა ეს ვიდეო, რადგან ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ჩვენც საკმაოდ მდიდარი ქვეყანა გვაქვს. მაშასა ჩემო მეგობრებო, ეხლა ძალიან ზოგად ინფორმაციას მოგაწვდით მისი ვიზუალის შესახებ. შემდეგ მინდა მოვიშველიო სლაიდები, რადგან მე მხოლოდ ეს ერთი ეგზემპლარი მაქვს და ეჭვი მაქვს საქართველოში მხოლოდ ეს ერთი ეგზემპლარი გვხვდება და იქაც მოგაწვდით გარკვეულ ინფორმაციას. მაშასე ორქიდეა ბლედილა და საორიენტაციოდ ბლედილა სტრიატა. ეს არის დაახლოებით 40 სანტიმეტრის სიმაღლის მცენარე, ფსევდო ბულბიანი და ბულბებიდან ამოზრდილია ერთი ღერო, რამოდენიმე ფოთოლი და ფოთლების გულში მისი საყვავილე ღერო. ყვავილობა არც თუ ისე მდიდარი აქვს, მაგრამ საკმაოდ ლამაზი. ფოთლები, როგორც ხედავთ, გრძელი, კარგი მწვანე, ოდნავ გოფრირებული. სანამ გაყვავდებოდა ორქიდეა, ტოვებდა შროშანის, თეთრი შროშანის ეფექტს, თუმცა შროშანს უფრო სხვანაირი ფოთლები აქვს, არა გოფრირებული, და თუ კადრში ახლა კარგად ჩანს, დაყვება რაღაც ზოლებივით. აქედან გამომდინარე ვამბობ, რომ ეს არის საორიენტაციოდ ორქიდეა ბლედილა სტრიატა, მელნისფერი, არომატული, პატარა ყვავილებით. დანარჩენი უკვე slide show-ში. ბლედილა, საორიენტაციოდ ბლედილა სტრიატა, რომელიც ჩვენ ეზოებში გვხვდება, უმეტესწილად არის მომენისფრო, მოვარდისფრო შეფერილობის ყვავილით. ბაგის შეფერილობა შეიძლება იყოს ოდნავ განსხვავებული კოპლებით, სოლებით, როგორც წესი გოფრირებული და მთლიანად ყვავილის ფორმა ძალიან გავს კატლიას ფორმას, ყვავილის ფორმას. მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ მხოლოდ ამ შეფერილობის ყვავილს ვიცნობთ, სინამდვილეში ბლედილას სხვადასხვა ფერთა გამა აქვს. არის თეთრი, სხვადასხვა ფერის შეფერილობის ტუჩით, ღია ვარდისფერი, მუქი ვარდისფერი, წვითელი და მათ შორის ცისფერიც კი. ბლედილა ბალახოვანი, ფსევდობულბიანი და ბოლქვიანი, ანუ ფსევდობულბიანი
დროპ ბოლქვიანი მცენარეა, რადგან აღწერილობაში მხვდება ისიც და ისიც, ამიტომ მე ორივეს მოვიხსენიებ. და მიუხედავად იმისა, რომ სამშობლოდ ითვლება აზია, ჩინეთი და იაპონია, ევროპა მას დიდი ხანია იცნობს და როგორც ერთ-ერთ პუბლიკაციაში ვნახე ინფორმაცია, ინგლისში 1794 წელს დაიწყეს ბლედილას კულტივაცია. ინფორმაცია იმის შესახებ, რომ არსებობს ბლედილას ჰიბრიდები, მე ვერ ვნახე, შეიძლება არსებობს და უბრალოდ მე ვერ ვნახე, მაგრამ ჩემთვის უფრო დიდ ინტერესს წარმოადგენს ის ფაქტი, რომ მეყვავილეები ამბობენ, რომ ეს ორქიდეა ნახეს დასავლეთ საქართველოს ტყეებში. ამ თემის გადამოწმება ძალიან მინდა, ამიტომ მეგობრებო, ვინც ამ ვიდეოს უყურებთ, დიდი იმედი მაქვს, რომ ან დაადასტურებთ ამ ფაქტს, ან უარყოფთ, იმიტომ რომ ვერცერთ ცნობარში ჩემთვის ხელმისაწვდომ ენაზე ვერ ნახე ინფორმაცია იმის შესახებ, რომ კავკასია არის ბლედილას გავრცელების არეალი. ეს არის ორქიდეებს შორის ერთ-ერთი ყველაზე უპრეტენზიო ორქიდეა, მისი მოვლა საკმაოდ მარტივია, გამრავლება ფსევდობულბებით, იგივე ბოლქვებით, საკმაოდ მარტივია. მაგრამ რაც შეეხება თესლით გამრავლებას, ჩვენ მეგობრებო ვიცით, რომ ზოგადად ორქიდეის თესლით გამრავლება საკმაოდ კარგ უნარებს, ლაბორატორიას და მოთმინებას მოითხოვს. მე აქ აღარ შევჩერდები, თქვენს ყურადღებას აღარ მოვიპარავ, უბრალოდ იმედი მაქვს, რომ პირველი, რა თქმა უნდა, დალაიქებთ ამ ვიდეოს და ამ არხს. ძალიან მინდა, რომ გადავამოწმო ინფორმაცია საქართველოში ბლედილას არსებობის შესახებ, ბუნებრივ პირობებში, ველურ პირობებში, ეს ერთი. და ასევე ძალიან მაინტერესებს გამოხმაურება იმის თაობაზე, არსებობს თუ არა კიდევ სხვა შეფერილობა, და რა თქმა უნდა, დიდი სიამოვნებით მივიღებ გამოცდილებას. რაც შეეხება კონკრეტულად ოთახის პირობებში ამ ყვავილის მოვლას, ვიდეოები იქნება, გაგიზიარებთ აუცილებლად გამოცდილებას, თუ როგორ ჯობია, რომ მოვიქცეთ. ეს არის ის ზოგადი ინფორმაცია, რომელიც შემეძლო მეთქვა ორქიდეა ბლედილას შესახებ. ანუ როგორც გითხარით, ეს არის გრუნტის, ღია გრუნტის ორქიდეა. ეს კონკრეტული ეგზემპლარი მიწისაა, ესე რომ ვთქვათ, კარგად იზრდება ნაყარ მიწაში, ტყის მიწაში, ფხვიერი უნდა იყოს, კარგი გამტარობის მქონე და ნოყიერი. ბულბა ჩაფლულია დაახლოებით 10-15 სანტიმეტრზე. როგორც გითხარით, ერთი ღერო, ღეროდან არის ამოზრდილი რამოდენიმე საკმაოდ კარგი ზომის ფოთოლი და ერთი ესაყვავილე. რაც შეეხება მოვლის პირობებს, როგორც გითხარით, მიწა უნდა იყოს კარგი გამტარობის მქონე. ყვავილობის დროს ირწყვება ჩვეულებრივად, ნამდება მიწის ზედაპირი, მაგრამ არ უნდა იყოს გრუნტის სველი, რადგან სველი გრუნტი გამოიწვევს ბულბების პობას ან სხვადასხვა ვირუსული და ბაქტერიული დაავადების პროვოცირებას. თუ ბულბა ჯამთელია, ორქიდეა ბლედილა მრავლდება უსწრაფესად, ყოველ გაზაფხულზე რამოდენიმე ბულბა გამოაქვს და ბულბების მთელი ბუდე იქმნება ხოლმე და ჩვენ შეგვიძლია გაზაფხულობით ან გვიან შემოდგომას მოახდინოთ ბულბების დაყოფა. რაც შეეხება შემდეგ უკვე დაყვავილების შემდგომ პერიოდს, ზამთრის წინ ბლედილა ყრის ფოთლებს და თუ მცენარე არის ღია გრუნტის ქვეშ და თუ არის ზომიერი კლიმატი, მაშინ საკმარისია მიწის ზედაპირს გადავაფაროთ ფოთლები, წიწვები, ან უბრალოდ გავუკეთოთ მულჩირება, მთლიანად მცირდება მორწყვა და ბოლქვები გამოზამთრებას ახერხებენ ასე. გაზაფხულზე მოვაშორებთ საფარს და როდესაც კი ამოიწვერება პირველი ფოთლები, ვიწყებთ მიწის ზედაპირის დანამვას, მორწყვას ვაძლიერებთ მაშინ, როდესაც უკვე ამოიზრდება საყვავილე ღერო და ორქიდე ყვავის, და ასე ციკლურად. თუ არის საკმაოდ ცივი ზამთარი, მაშინ რეკომენდირებულია ბულქვების ამოღება და გამოზამთრება სახლის პირობებში. და ყველაზე საინტერესო, რაც შეეხება სახლის პირობებში ოქოთანში გაზრდის კულტივირების შემთხვევებს, ასეთი შემთხვევები არსებობს, მაგრამ საქართველოში მე ჯერ ვერ ვნახე. არ მინდა ვთქვა, რომ ვარ პირველი, მაგრამ პირველი, ვინც ეს ვიდეო ჩაწერა. და თქვენთან ერთად, მეგობრებო, გავიგებთ, როგორ უნდა მოუვაროთ ორქიდეა ბლედილას სახლის პირობებში. რეკომენდაციას, რა თქმა უნდა, გავითვალისწინებ ზამთრის დადგომასთან ერთად. მაღალი ტემპერატურა არ უყვარს, ამიტომ ამაზე უნდა ვიზრუნო. როგორც ყველა ორქიდეას უყვარს მაღალი ტენიანობა და ამაზეც უნდა ვიზრუნო. ხოლო როდესაც უკვე ზამთრის წინ დაყრის ფოთლებს, ქოთანი უნდა განმათავსო გრილ და ბნელ ადგილას, რომ ასე შევქმნა ზამთრის იმიტაცია. არ არის გამორიცხული, რომ ქოთანი შევფუთო და გავიტანო აივანზე.
სულ ეს არის ჩემო მეგობრებო და რა მინდოდა ამ ვიდეოთი მეთქვა. ჩვენ ვართ ძალიან მდიდარი ქვეყანა, უმდიდრესი ქვეყანა. ამ ყველაფერს უნდა მოვუფრთხილდეთ, უნდა გვიყვარდეს, უნდა შევინახოთ და უნდა ვამაყობდეთ. და ასე ჩემო მეგობრებო, ეს სამყარო ერთმანეთის დახმარებით უნდა გავხადოთ უფრო ლამაზი.